გამოშვების მსვლელობისას ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით ბეშუმს, მანამდე კი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციაზე განაცხადი უკვე შეიტანა ნაციონალურმა მოძრაობამ. საჭირო დოკუმენტაცია ცესტროში აკაკი მინაშვილმა და ჩიორა თართაშვილმა მიიტანეს. საპარლამენტო არჩევნებში რეგისტრაციაზე განაცხადის შეტანისთვის პოლიტიკურ პარტიებს ვადა 5 აგვისტოს 18 საათამდე ართ. საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის შესახებ რეგისტრაციაზე განაცხადი ბოლო მონაცემებით 39 პარტია აქვს შეტანილი. კომისიის ინფორმაციით შეტანილი განცხადებებიდან დღეისათვის რეგისტრაცია 13 პარტიამ გაიარა. ესენი არიან ახალი მემარჯვენეები, მერა პროსტავა საზოგადოება, მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს, თავისუფალი საქართველო კონსერვატიული პარტია, ევროპელი დემოკრატები, ქართული დასი, მწვანეთა პარტია, ეროვნულ დემოკრატიული პარტია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი და ლეიბორისტული პარტია. დღეს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ოფიციალური განაცხადი 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი დამატებითი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ შევასრულოთ ის დანაპირები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს, თითოეულ ოჯახს მისცემს უფრო მეტ სარგებელს ქვეყნის განვითარებიდან. ჩვენი ამოცანა არის გადავჭრათ პრობლემები, რომელიც უკავშირდება დასაქმებას, ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობას და სოფლის გაძლიერებას. იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომელთა წარმომადგენელი ყავთ საქართველოს პარლამენტში, მათთვის განაცხადის შემოტანის ბოლოა და იწურება ხვალ 5 აგვისტოს საღამოს 6 საათზე. რაც შეეხება საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციას, მათ რეგისტრაციაზე განაცხადის შემოტანის ბოლოა და ექნებათ არჩევნებამდე არაუგვიანეს 53 დღისა, ანუ 19 აგვისტო გამოდის საარჩევნო ღონისძიებათა გრაფიკით და რეგისტრაციის პროცედურა დამთავრდება 25 აგვისტოს.